ძვირფასო რადიო მსმენელებო, გიბრუნდებით. გადაცემით მე და გარემო. ჩვენი გადაცემის თემაა კლიმატის ცვლილება და ჩვენ საუბრობთ ბატონ კახამ დივანთან ერთად კლიმატის ცვლილებაზე, რომელიც არის კავკასიის რეგიონალური გარემოს დაცვითი ცენტრის მთავარი ტექნიკური მრჩეველი და ძალიან ბევრი წლების პრაქტიკოსი და ასე ვთქვათ, გამოცდილება აქვს კლიმატის ცვლილებებთან მიმართებაში. ჩვენ საუბრობთ საქართველოს ჭრილში კლიმატის ცვლილებები და საქართველო. ბატონო კახა, წინა სტუმართან ერთად ვახსენეთ ის ვალდებულებები, რაც ქვეყნებმა სოფლიოს მასშტაბით აიღეს კლიმატის ცვლილებასთან ბრძოლის თვალსაზრისით. მათ შორის საქართველომაც აიღო და ეს დარეგულირდა პარიზის ხელშეკრულების ასე ვთქვათ გარშემო. რა პასუხისგებლობები აიღო საქართველომ, როგორ ვახორციელებთ და რა ეტაპზე ვართ? საღამომშვიდობისა, უღრმესი მადლობა მოწვევისთვის. მივესალმები თქვენს რადიო მსმენელს და ინტერნეტ მაყურებელს და დავიწყებ მადლობით, რომ ასეთ მძიმე ფონზე, რაც რეგიონში არის, უკრაინაში მიმდინარეობს ომი, ახლო აღმოსავლეთში გვაქვს კიდევ მეორე ცხელი წერტილი, რომ კლიმატის ცვლილებისთვის გამოინახა ადგილი და ინტერესი. იმას ეხება და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მე და გარემო. ასე ვთქვათ, ყველა ჩვენ განვიხილავთ, აპოლიტიკურები ვართ და ყველა მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც გარემოს და შესაბამისად ადამიანს ამ გარემოში უკავშირდება. მადლობა თქვენ პირიქით. ძალიან საინტერესო მინიშნება იყო, რომ ნამდვილად გარემოს თემებს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა მიუხედავად ფონისა და პრინციპში ეკონომიკურ ფორუმზე გამოხატული რისკების შეფასება სწორედ ამას უჩვენებს, რომ ამ კონფლიქტებთან ერთად კლიმატის ცვლილება არის გლობალური გამოწვევა, რომელიც თითოეულ ჩვენგანს ეხება. საქართველოსთან დაკავშირებით ვალდებულებებზე და იმ სურვილზე, ასე ვთქვათ, საით გვინდა რომ ქვეყანა განვითარდეს, ნამდვილად სწორად აღნიშნეთ, რომ რას ვაკეთებთ და არა მაგალითად მესამე პირში, რომ რას აკეთებს ქვეყანა. იმიტომ რომ თითოეული ჩვენგანის გასაკეთებელია. დავიწყოთ ვალდებულებებით და ასე ვთქვათ, სურვილებით, მაინც ესე დავარქმევდი, იმიტომ რომ ვალდებულება მაინც თითქოს საიდანღაც თავს მოხვეულ ასოციაციას იწვევს. ამ შემთხვევაში ქვეყნის ნებაყოფლობით მიმართულება, საით გვინდა რომ ქვეყანა განვითარდეს, ენერგიის ნაწილში ეს არის დივერსიფიკაცია ჩვენი ელექტროსისტემის და განახლებადი ენერგიების მაქსიმალურად გამოყენება. ტერმინოლოგიით რო არ გადავტვირთოთ ჩვენი მსმენელი და მაყურებელი, მზის ენერგიის, ქარის ენერგიის, წყლის ენერგიის გამოყენება მაქსიმალურად და ასე ვთქვათ, წიაღისეულ საწვავზე, ბუნებრივ აირზე, ნავთობზე, რაც შეიძლება ნაკლები დამოკიდებულება. იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ამ რესურსების მფლობელი ძალიან მარტივად და გვჭირდება რაც შეიძლება მეტად თვითკმარი ენერგოსისტემა გქონდეს. ძალიან ძვირი გვიჯდება. ნამდვილად. ერთი. ნამდვილად. და მეორეც რომ ამ ყველაფრით რამდენად ზიანდება ჩვენი გარემო. მეორე მიმართულება, რაზეც არის შეთანხმება, ეს არის ტრანსპორტის კუთხით, ტრანსპორტის თვალსაზრისით. ყველა სურვილია, რომ აქაც იყოს რაც შეიძლება მეტი დივერსიფიკაცია. იგულისხმება ის, რომ პირველ რიგში ჩვენ მოსახლეობას ქალაქებში გქონდეთ საშუალება ალტერნატიული სატრანსპორტო რესურსი გამოიყენონ. და ამ მიმართულებით იყოს გარკვეული ნაბიჯები გადადგმული. აი რას გულისხმობთ კონკრეტულად, რომ კონკრეტულად გულისხმობ, რომ პირველ რიგში საზოგადოებრივი ტრანსპორტი იყოს ხელმისაწვდომი, იყოს კომფორტული
და უსაფრთხო გამოყენებისთვის. ასევე უსაფრთხოების დიდი დოზა მოდის ისეთ საშუალებებზე, როგორიც არის სკუტერები, ველოსიპედები, რომ მათი გამოყენებაც კიდევ უფრო მეტად გაფართოვდეს საქართველოს დიდ ქალაქებში, სადაც ასე ვთქვათ, დიდია მანქანების რაოდენობა. ავტომობილების, რომელიც წიაღისეულ საწვავს მოიხმარს. მესამე თემა, სადაც ასევე არის გამოყოფილი სურვილი, რომ იყოს ასე ვთქვათ, ემისიების გაფრქვევისგან გადახვევა, ეს არის ჩვენი სამრეწველო სექტორი. კომპლექსური სექტორია, რთულია, არ არის მარტივი, იმიტომ რომ სექტორი განიცდის თვითონ კონკურენციას თუნდაც მეზობელი ქვეყნებიდან. ამიტომ აქ განვითარება ისე რომ კლიმატის ცვლილებამ ზედმეტი ტვირთი არ წარმოქმნას მათთვის არის გადამწყვეტი. ამიტომ ვალდებულებაც არის აქედან გამომდინარე და ითვალისწინებს თანამედროვე ტექნოლოგიის მაქსიმალურ პოპულარიზაციას და შემოტანას მათთვის ამ ხრივ ხელშეწყობას, რომ ჩვენი სამრეწველო სექტორი, ამ შემთხვევაში ძირითადად მძიმე მრეწველობაზეა საუბარი, ანუ გაფრქვევა რომ შევასუსტოთ. შევამციროთ, კი ბატონო. ეს არის მთავარი ამოცანა და მათი კონკურენტუნარიანობაც ამასთან ერთად არ შესუსტდეს, არამედ პირიქით ამაღლდეს. ძალიან გვეხმარება ამ პროცესში ევროკავშირის გადაწყვეტილება, რომ პროდუქცია, რომელიც უნდა შევიდეს ევროკავშირში, დაექვემდებარება სერტიფიცირებას, აბრევიატურით რომ ვთქვათ, CBAM-ი ქვია ამ დროს, რომელიც უკვე მომავალი წლიდან ამოქმედება, ახლა სატესტო რეჟიმშია და ჩვენი მრეწველობის პროდუქცია, რომელიც მოისურვებს, რომ კავშირის ქვეყნებში შევიდეს, მოუწევს ამ CBAM-ის, ამ სერტიფიკატის აღება. ეს ნიშნავს მათთვის იმას, რომ უკვე ინტერესი სათბურის აირების შემცირებაზე არსებობს. კიდევ ერთი მიმართულება, რომელზეც არის, ასე ვთქვათ, შეთანხმება, რომ გვინდა განვითარდეს კლიმატ-გონივრული გზით, ეს არის სოფლის მეურნეობა. ანუ მაქსიმალურად იყოს გათვალისწინებული ის რისკები, რომელიც სტიქიურ მოვლენებს უკავშირდება ქვეყანაში და ამავდროულად იყოს ისეთი ტექნიკით, ისეთი მიდგომებით გადაიარაღებული სექტორი, რომ მინიმუმამდე იყოს დაყვანილი ისევ სათბურის აირების გაფრქვევა. ეთილი. რომ თქვათ კონკრეტულად, უკვე დღის მონაცემებით, დღის პოზიციით, რა კონკრეტული თქვათ, არასასურველი შედეგები გვაქვს საქართველოს მაგალითზე, რაც შეიძლება ბმაში, ანუ დაუკავშიროთ კლიმატის ცვლილებას, არც ეს იქნება ბუნებრივი კატაკლიზმები, ან მდინარის მოვარდნა, ადიდება, დაშრობა, იგივე რაჭაში რაც მოხდა, ან სექტორული მიმართულებით, აი კონკრეტული მაგალითები რო უთხრათ ჩვენს მსმენელს, რა არის პირდაპირ კავშირში, რაც უკვე გავიარეთ, თუნდაც ბოლო 5 წლის განმავლობაში, კავშირში კლიმატის ცვლილებასთან. ახლა როდესაც თქვენ კითხვას უსმენდი, პირველ რიგში რაც გამახსენდა და რაც ესე ვთქვათ, ახალი თემა არის ჩვენს დღის წესრიგში, ეს გახლავთ რისკების ფისკალური შეფასება ფინანსთა სამინისტროს მხრიდან. 2023 წლის ნოემბრის ანგარიშია და მასში პირველად არის საუბარი კლიმატის ცვლილებით გამოწვეულ რისკებზე. ანუ გვაქვს უკვე ასეთი ტიპის ჩანაწერი. 2017-2022 წლების შეფასება თვითონ დოკუმენტში არის საუბარი, რომ არ არის სრული, პირველი ასე ვთქვათ, მიახლოება იყო ამ პროცესთან, 19 მილიონიანი ზარალი გვაქვს. ანუ პირველი შეფასება არსებობს უკვე რიცხვებში, რომ იმ სტიქიურმა მოვლენებმა, ეს არის წყალდიდობა, დაზიანებული ინფრასტრუქტურა, ხიდები წაღებული, გზები საგზაო ინფრასტრუქტურა დაზიანებული, ასევე მოსავალი განადგურებული სეტყვის შედეგად, პირუტყვი გარდაცვლილი, მანქანები დაზიანებული ძლიერი წვიმის შედეგად, წაქცეული ხეებით და ასე შემდეგ. კომპლექსურად სადაც მოხდა ამის შეფასება, რომელ რეგიონებშიც ის მონაცემი უკვე გადატანილია რიცხვებში და გვეუბნებიან, რომ არის 19 მილიონი.
ანუ ეს არის 5 წლის. ამასთან ერთად, ამას 5 წლის დაახლოებით 5 წლის მონაცემის ანალიზი. ამასთან ერთად გამოიკვეთა კიდევ ერთი საინტერესო მიმართულება. თქვენ იცით, რომ საქართველოს მეტწილად იმპორტზეა დამოკიდებული და ჩვენ მეზობლებში, საიდანაც იმპორტი განსაკუთრებით მაღალია, მაგალითად სასოფლო-სამეურნეო პროდუქცია შემოდის თურქეთიდან, იქ მომხდარი სტიქიური მოვლენები ავტომატურად აძვირებს პროდუქციას. და აისახება თითოეული ჩვენგანის ჯიბეზე. აი, კლიმატის ცვლილება ყველა ჩვენგანთან არის მოსული. თუ ვინმეს აქვს კიდევ იმის წარმოდგენა, რომ ეს მისგან ძალიან შორს არის, ეს ასე არ არის. ძალიან კარგი და ძალიან სასიხარულოა თუ ადამიანებს აქვთ იმხელა შემოსავალი, რომ ამ ფასტაშორის სხვაობას ისინი ჯერ თავიანთ ჯიბეზე ვერ გზნობენ, მიუხედავად ამისა, ჩვენ გვყავს მოსახლეობის ფენა, რომლისთვისაც ეს განსაკუთრებით მძიმედ აისახება და ძალიან რთულად რეაგირებს ასეთი ტიპის ცვლილებაზე. შესაბამისად, ადაპტაციას ჩვენთვის აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, რომ ასეთი ტიპის რისკები ინდივიდების დონეზეც ნახეთ, რაზეც საუბრობდით ჩვენ ქვეყნებთან მიმართებაში. ანუ განვითარებული ქვეყნები ბევრად უფრო ადვილად უმკლავდებიან, იმიტომ რომ მათ აქვთ ის რესურსი, რომ ეს გამოწვეული საფრთხეების წინაშე მზაობა კონდეთ და თქვათ განვითარებადი ან მესამე კატეგორიის ქვეყნები და მეოთხე ამასთან უძლურნი არიან. ასევე შეგვიძლია ინდივიდების დონეზე და იმ სოციალური ფენის მიხედვით ვიმსჯელოთ ზუსტად პარალელურად, რომ თქვათ მე თუ მაღალშემოსავლიანი ვარ, სიტყვაზე პურში ან მანდარინში რომ ვიხდიდი 5 ლარს, ხვალ გადავიხდი 9 ლარს და ეს დიდად მე არ დამაზარალებს, მაგრამ დააზარალებს ჩემ მეგობარს, მეზობელს, რომელსაც თქვათ არ აქვს იგივე შემოსავალი, ხო? ანუ რეალურად მოდით ასე ვთქვათ, შეიძლება ასევე ვიღაცა ეჭვის ქვეშ დააყენოს, რომ იცით, აი ჩემ ბავშვობაშიც იყოს ეტყვა, ყოფილა, ან თქვათ მდინარე მაშინაც ადიდებულა, დაახლოებით 50 წლის ადამიანმა თქვას, რომ ისიც იყო, ასეც იყო და ეს უბრალოდ რაღაცა ის არის, რა ქვია. მაგრამ ნახეთ, იმ ფონდზე, როდესაც ტექნოლოგიები ასეა განვითარებული და რაღაცაზე ჩვენც გვაქვს ხელმისაწვდომობა, ხო? თუნდაც რაჭაში განვითარებულ შარშანდელ ძალიან დიდ ტრაგედიაზე, როდესაც ვერ გაითვალა, ანუ არანაირი მონაცემი არ იყო იმის, რომ ეს შეიძლება მომხდარიყო. როგორც ყოველ შემთხვევაში მოგვაწოდეს ინფორმაცია, ხო? ანუ ესეთი სტიქია იმის თქმა მინდა, რომ პირდაპირ კავშირშია ამ მოულოდნელ, თქვათ, რაღაცა ცვლილებებთან, რომელსაც გლობალური კლიმატი იწვევს, ხომ? ამის თქმა მინდა და შეიძლება ვერ ჩამოვაყალიბე სწორად აზრი. და რომელ სექტორებს ურტყავს ყველაზე მეტად უარყოფითად? კი ბატონო, თქვენ ახსენეთ რაჭის ტრაგედია. ძალიან რთული თემაა, იმიტომ რომ ეხება ადამიანების სიცოცხლეს და ყოველთვის მიჭირს ამ თემაზე საუბარი. არა, ნუ ჩავალთ დეტალებში. იმიტომ რომ სწორედაც რომ ის კადრები, რაც ჩვენ თვალწინ იყო, ჩემთვის ტელევიზორიდან და ადამიანები, ვინც იქ იყვნენ, მათ თვალწინ განვითარდა ეს პროცესი. მე არ ვიცი დღეს ჩვენს ეთერს უსმენენ თუ არა ისინი, ვინც უშუალოდ ამ ტრაგედიის მონაწილენი იყვნენ. პირადად მე ქეთს ვიხრი მათ წინაშე და ვთვლი, რომ ისინი კლიმატის ცვლილების გმირები არიან. ვინც გადარჩნენ და ისინიც ვინც ვერ გადარჩნენ. ვინც გადარჩნენ, მათ გაგვიზიარეს რამხელა პრობლემა და რამხელა ტრაგედია შეიძლება იყოს ჩვენს ირგვლივ განვითარებული. როდესაც საუბარია მძიმე პროცესების თანხვედრასთან.
შეფასებითი ანგარიში, რომელიც გამოქვეყნდა ამასთან დაკავშირებით, ბევრ საკითხს აღწერს, თუმცა რახან ჩვენ კლიმატის ცვლილებაზე ვსაუბრობთ, კლიმატის ცვლილების ნაწილზე ვისაუბროთ, გამოკვეთოთ ეს ასპექტები, ეს არის მყინვარების გაძლიერებული დნობა, თქვენი გადაცემის წინასტუმარი ქალბატონი მარინა გახლავთ რამდენიმე ეროვნული შეტყობინების ხელმძღვანელი და ყველა ამ ეროვნულ შეტყობინებაში იყო საუბარი მყინვარების გაძლიერებულ დნობაზე. სამეცნიერო სეგმენტი საკმაოდ მწირია ამ მიმართულებით, თუმცა ვინც ყავს ძალიან კარგები არიან და მათი დახმარებით ბევრი მყინვარის შესწავლა მოხერხდა. და საკმაოდ კარგი მონაცემები არსებობს ჩვენი მყინვარების უკან დახევის ტემპთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ ეს პროცესი მიმდინარეობს არ დასრულებულა და ჩვენ გველის ამ მხრივ ძალიან სერიოზული გამოწვევები, რომელსაც ჭირდება შესაბამისი მომზადება. ძალიან კარგია, რომ საქართველოს შეძლო კლიმატის მწვანე ფონდიდან 35 მილიონის მოზიდვა და მდინარის 11 აუზში ადრეული გაფრთხილების სისტემაზე მუშაობის დაწყება, ყველანი ველოდებით შედეგს და გვინდა რომ ეს შედეგი მალე დადგეს. იმედია რომ ეს ასეც იქნება. ძირითადად მით უმეტეს რომ მთის მდინარეები გვაქვს ქვეყანაში. და თუ გადავალთ პროგნოზზე დაახლოებით რა მოლოდინი შეიძლება იყოს, ვინაიდან მყინვარების დნობა არის გაძლიერებული, ჩვენ ველოდებით რომ მდინარის ჩამონადენმა მოიმატოს. ანუ გარკვეული პერიოდის განმავლობაში, საუბარია რამდენიმე დეკადაზე, ჩვენ გვექნება მდინარის ასე ვთქვათ, კარგი უხვი ჩამონადენი, რის შემდეგაც უკვე რა თქმა უნდა, კლების ტენდენცია იქნება თვალსაჩინო. იმიტომ რომ მყინვარების დნობა არის ძალიან სპეციფიური თემა, ეს არ მოგვარდება 1 წელიწადში, არც 10 წელიწადში, საუბარია სამეცნიერო წრიდან იმაზე, რომ ახლაც რომ გაჩერდეს კლიმატის ცვლილების პროცესი, მყინვარების მდგომარეობა რაც არის, მისი 1%-ით აღდგენა მოხდება 1 საუკუნეში. ასე რომ ეს არის ამ მხრივ საკმაოდ რთული. მაგრამ ვისაუბროთ პოზიტიურ ასპექტზე. პოზიტიური ასპექტი არის ის, რომ ჩვენ ეს სიტუაცია უკვე ვიცით. გვაქვს შესაბამისი დაფინანსება, ახლა საჭიროა უკვე უშუალოდ კონკრეტულ საფრთხეებზე მუშაობა. ეროვნული შეტყობინება გახლავთ მთელი ქვეყნის ზოგადი სურათის წარმოდგენის დოკუმენტი, სადაც არის ძირითადი აქცენტები წარმოდგენილი, მაგრამ ეს არ არის დოკუმენტი, რომელიც მოგიყვებათ 100 მყინვარის შესახებ ინფორმაციას. ის არის კრებითი. აი თვითონ მდინარეზე სად გვაქვს პრობლემა, დავუშვათ ამ მიმართულებით და სად არის სამუშაო, ეს უკვე არის შემდგომი ნაბიჯი, რომელიც კონკრეტული პროექტის ფარგლებში უნდა დამუშავდეს. ეს არის კარგი, რომ ამ მხრივ ინფორმაცია უკვე არსებობს და შეიძლება ამ მიმართულებით მუშაობა იყოს გაატკეცებული, ასე ვიტყოდი. კი ბატონო. გარდა თქვათ ტემპერატურის ცვლილების, ანუ ამ შემთხვევაში, როდესაც მყინვარებზე ვსაუბრობთ, თქვათ ალბათ და ან მდინარეების დონის მომატებაზე გასათვალისწინებელია, როგორც თქვათ მოყვარული თემის, ასე გეკითხებით, გასათვალისწინებელია ნალექიც, ხომ? ისევე ის მყარი ნალექიც, რომელიც ასე ვთქვათ ავსებს ამ მარაგს იგივე მყინვარზე. შეიძლება ძალიან არა კომპეტენტური ვარ ჩამოყალიბებაში აზრის, თუმცა აი ეს რამდენად მნიშვნელოვანია თვითონ ნალექის ფაქტორი. რა თქმა უნდა, არის მნიშვნელოვანი, ჩვენ რასაც ვაკვირდებით და რა ტენდენციებიც არის შეფასებული მეოთხე ეროვნულ შეტყობინებაში, რომელიც საჯაროა, იმედია, რომ მალე მეხუთე ეროვნულიც დაგვეწევა. ხედავთ არათანაბარ განაწილებას ნალექების, რაც ნიშნავს იმას, რომ საკმაოდ რთულდება
პროცესი ამ შემთხვევაში მყინვარების შემთხვევაში აღდგენის პროცესი, რომელიც ზაფხულში იკლებს მყინვარი მოცულობაში, მაგრამ შემდგომ უკვე მოდის ზამთრის თვეები, როცა ეს უნდა აღდგეს და ეს აღდგენა არ ხდება. რა თქმა უნდა, არა მარტო ნალექების გამო, აქ უამრავი ფაქტორი არის მონაწილე, თუმცა ერთ-ერთი თემა ესეც გახლავთ. შორეულ პერსპექტივაში, პრინციპში, რასაც აღმოსავლეთ კავკასიონზე უკვე ვაკვირდებით, იმიტომ რომ სამწუხაროდ აღმოსავლეთ კალთა, რომელიც კახეთის, ასე ვთქვათ, კახეთს მოხურებს, იქ უკვე დაკარგულია ბევრი მყინვარი, აქ არის ჩვეულებრივად ნალექის მოსვლა, რომელიც ჩამონადენის სახით შემდგომ უკვე ჩამოდის ქვემო წელზე და მისი დაგროვება, ასე ვთქვათ, აკუმულირება და გაზაფხულისთვის მისი მოხმარება, ხო, უკვე აღარ გვაქვს. მიუხედავად ამისა, ვფიქრობ, რომ ის გამოცდილება და ის ტექნოლოგიური პროგრესი, რაც მსოფლიოში არსებობს, საქართველოს აქვს შესაძლებლობა, რომ ეს გამოიყენოს, ამისთვის ხელმისაწვდომია შესაბამისი სწორი დაგეგმვით და სათანადო აქცენტების გამოკვეთით. დიდი მადლობა. ან მინიმუმ შეიძლება იმაზე დავფიქრდეთ, რომ ვინც მაგალითად 40 წელს გადაცილებული ადამიანი ვარ უკვე და მახსოვს ჩემ ბავშვობაში როგორი თოვლი მოდიოდა. როგორი თოვლი მოდიოდა და რამდენი ხანი იყო ეს თოვლი და რამდენჯერ მოდიოდა ზამთარში. და ამ დროს ჩემ შვილებს ენატრებათ თოვლი და ბაკურიანშიც რომ მიმყავს, იქაც არ არის ის თოვლი, რომელსაც თოვლი ქვია. მინიმუმ აი ესეთ ყოფითმა ყოველ წლიურმა მოვლენამ უნდა დაგვაფიქროს, რომ რაღაცა არავინ ზღაპრებს არ გვიყვება და ეს ყველაფერი რეალურია. უღრმესი მადლობა ბატონო კახამ. მადლობა თქვენ. მოგზაურობისთვის. იმედი მაქვს, რომ აქვე ვიღებ თქვენგან ნებართვას, რომ კიდევ გვესტუმრებით აღნიშნულ თემასთან მიმართებაში. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს მსმენელს. რადიო ეთერში იყო მე და გარემო, გემშვიდობებით შემდეგ 4 შაბათამდე დროებით.